სახელითა მამისათა, დაძისათა და სულისა წმინდისა და ჩვენთან არც. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, ზობის წინვარე დღესასწაულს. თქვენ იცით უკვე აღდგომამდე ერთი კვირაა დარჩენილი. ამ ერთ კვირაში ჩვენ კიდევ ერთხელ ვიხსენებთ მაცხოვრის ვნებებს, შეურაცხყოფას, პატიმრობას, ჯვარზე გაკვრას. და ის სწორედ ამ მოვლენებს წინ უძღოდა მაცხოვრის დიდებით შესვლა იერუსალიმში. რამ განაპირობა ეს ყველაფერი? თქვენ იცით, რომ სულ რაღაც ჩვენ წინა დღეებში ვიტესასწაულეთ ლაზარეს აღდგინება და დავწუნდით იმაში, რომ მაცხოვარმა ჩვენმა იესო ქრისტემ იმდენი სასწაული აღასრულა, რაც მთელი კაცობრიობის არსებობის მანძილზე არავის აღარ აუსრულებია ამ ხელა სასწაულები. უბრალოდ აღდგინება, ბრმის განკურნება, კოჭის განკურნება, კეთროვანის განკურნება და ძალიან ბევრი სასწაულები. მაგრამ ჩვენ აი ამ ყველაფრიდან ვწმუნდებით, რომ ადამიანთა ნაწილი არის ბნელში, ნაწილი არის ნათელში. ადამიანთა ნაწილს აქვს გონიერება, ნაწილი არის უგულური. ეს მთელი კაცობრიობის მანძილზე ასე ყოფილა. აი ამ შემთხვევაშიც, მიუხედავად იმისა, რომ ყარდავ ხაზგასმა არის ლაზარე 4 დღეს მკვდარი იყო, იხსნებოდა მისი სხეული, მოახდინა სასწაული და აღადგინა. სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ მოკლებული იყო ებრაელთა ერი მეფეს. ჩათვალეს უმრავლესობამ, რა თქმა უნდა, რომ ის იყო მეფე, მესია. და მხოლოდ ფარისელებმა, მწიგრობებმა და მღვდელმთავრებმა არ მიიღეს ეს სასწაული, როგორც ჭეშმარიტი სასწაული. პირიქით მათ გადაწყვიტეს, რომ მოეკლათ არა მარტო ლაზარი, არამედ იესო ქრისტეც. აი ეს არის უგულურება. სამწუხაროდ დღესაც ყავს ასეთი ადამიანები, დღესაც არიან ჩვენს გარემოცვაში. რისი დანახვაც არ უნდა ვერ დაანახეთ. ხილვად ხედავთ, რომ ეს ასე არის, მაგრამ არ უნდა რომ ის დაიჯეროს. ასეთ ადამიანებზე ამბობენ, რომ წინააღმდეგობის სული აქვს. ეს წინააღმდეგობის სული არის ბოროტისაგან, ეშმაკისაგან. და როდესაც მაცხოვარი შეგრძალდება იერუსალიმში, ჯერ ის განსაზღვროთ ის ვირზე კი არა, მის ჩოჩორზე ჯდება, რომელზედაც არავინ არ იყო დამჯდარი. როგორც წმინდა მამები განმარტავენ, ჩოჩორი და საერთოდ ვირი წარმართობას მოასწავებდა, წარმართ ერს. და რომ შედიოდა, ზოგი ეხდიდა ტანსაცმელს, ზოგი ხის ტოებს კრიფავდა, პალმის ტოებს და ამას უფენდნენ მაცხოვარს. და ამ დროს ბავშვები, ყრმები ამბობდნენ: ოსანა ძესა დავითისა, ოსანა მაღალთა შინა ღმერთსა, კურთხევლას მომავალი სახელითა ოფლისათაო. და საოცარი რა არის, რომ ფარისევლები და მწიგნობრები ეუბნებიან მაცხოვარს, რომ გააჩერეო ეს ბავშვებიო, რას ამბობენ? პირითა მწოვართა ჩვილთათა იდიდებოს და იქებეს უფალიო. შეახსენათ დაწინასწარმეტყველები, რომ აი ასეთი ჩვილი ბავშვი, რომელზედაც სული წმინდის მადლი არის, ის არის უცოდველი, ის არის მადლის გამტარებელი. და იმან აღმოთქვა ბაგებით ის, რაც ეკუთვნოდა უფალს. ესე იგი, კურთხეულას მომავალი სახელითა უფლისათა. ესე იგი, მომავალი იქნებოდა კურთხეული მაცხოვრის მადლით. და რტოებთან დაკავშირებით ეს არის მარადმწვანე ხე, აი ბზის რტოებს რო უყურებთ, ეს მარადიულობა, სიცოცხლის ნიშანწყალი არის. აი როდესაც ჩვენ ვაკურთხებთ, კურთხევა რას ნიშნავს? გამოწვევა, სულიწმინდის მადლი, რომელიც დამკვიდრდება აი ამ რტოებზე. და ჩვენ შეგვაქვს ამ რტოებთან ერთად სულიწმინდის მადლი ოჯახებში, რომელიც იკურთხება, რომელიც დაცული იქნება ბოროტის სულისაგან. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ აი ტაძარში რო შედის დაღლილი ადამიანი, აი თქვათ მათ საიდან ბრძოლა. რო შედის დაღლილი ადამიანი, განტაცვა ხდება. სული ნუგეშს იღებს. აი რანაირი დაღლილიც არ უნდა იყოს, საქმით იქნება განსასწრებლებით, გამოწვევებით, შეხვალ ტაძარში და ეგრევე განტაცვა ხდება. თუ დაჯდები კიდე და თუ ლოცვასაც დაამატებ, სრულად განიკურნები და სრულად გათავისუფლებდებით ამ სიმძიმისგან, რაც მოაქვს დაღლილობას. ასე რომ ჩვენ ძალიან რთულ დროში გვიწევს ცხოვრება. წმინდა ანტონი დიდი ბრძანებს, რომ მეორედ მოსვლის წინო ადამიანებსო გონება ეხდებათ. გონების აღდგაში რა იგულისხმება? ადამიანი დაკარგავს განჯის უნარს, გარჩევის უნარს. აი ანტონი დიდი ეკითხება თავის მოწაფეს, რომ რა უფრო გადაარჩენს ადამიანსო. ზოგმა თქვა, რომ გვიძარება, ზოგმა თქვა, რომ მეტანიები, ზოგმა თქვა ლოცვა, ზოგმა თქვა მართვა, მკაცრი მართვა. არც ერთი მათგანი. მე მინახავს, რომ მართველი ფერიო, რომ დაუყოლაო. მეტანიები გაუკეთებიო, ისიც დაუყოლაო. ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი ყოფილა განჯის უნარი, გარჩევის უნარი. და ვის შემკვიდრობს ეს გარჩევის უნარი? მხოლოდ თავდაბალ ადამიანში. დაბალ ადამიანში, რატო? იმიტომ რომ დაბალთა მიეცემის მადლი, ხოლო ამპარტავანის ძაღლს უფალს. როგორ შეიძლება ამპარტავანმა ადამიანმა სწორი შეფასება გააკეთოს? არ შეიძლება ეს წარმოუდგენელი. ქართული გამონათქვამია კოკასაში გან რაც ადგას, იგივე წარმოდინდებისო. განჯის ისე რაც თვითონ არის. როგორ თვითონ ეჩვენება, როგორ თვითონ ფიქრობს. აი როცა თავმდაბალი ვარ და სული წმინდაა ჩვენში დაგვიდრებული, უკვე სული წმინდა მოქმედებს და სული წმინდა გვათქვევინებს იმას, რაც სწორად არის და რაც სინამდვილეში არის. სული წმინდა ხო ღმერთია. ჩვენი თავმდაბლობით, წმინდა ცხოვრებით, პატიოსნებით ჩვენი სხეული გახდება ტაძარი სულისა წმინდისა. აი ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ღვთის ნების განხორციელებელი ვართ. არა ჩვენი, არამედ ღვთის ნების. აი როგორ ლოცულობთ მამაუჩვენში, იყავ ნება შენი. ჩემი ნება კი არა, შენი ნება იყოს უფალ შემთხვევაში. აი ეს შენი ნება განხორციელდება მხოლოდ თავმდაბლობის შემთხვევაში. როცა ჩვენ თავზე არ მივიწერთ, რასაც ვაკეთებთ. და მე არაერთხელ მithქვავს, რომ თვინიერ ჩემსა არ არაი ძალგიც არცა ერთი უფალი გვეუბნება და აი ამის შემდეგ როგორ შეიძლება ჩვენ თავზე რამე მივიწეროთ და ვთქვათ, რომ მე ამას ვაკეთებ. ყველაფერს რასაც ვაკეთებთ, ესა ღვთის შეწევი და ღვთის დახმარება. ეს გვახსოვდეს. მერთმა გაგაძლიეროთ. მოგვიახლოვდა ალბომის მწინვალე დღესასწაული, მანამდე ჩვენ გავდივართ აი ამ მძიმე დღეებს და იცით, რომ უკვე ბოლო კვირაში ჩვენ მძიმედ უნდა ვიმარხულოთ. სამშაბათს არის ხარების დღესასწაული და თქვენ იცით, რა ხან მძიმე კვირა არის, მხოლოდ ზეთითა და ღვინით ხსნილდება ხარების დღესასწაული. შემდეგ პარასკევს იცით, რომ ხუთშაბათს არის დიდი სერობის დღესასწაული, ზიარების დაწესების. შემდეგ პარასკევ დღეს არის გარდამოხსნის დღე და დატირება მაცხოვრის. შაბათს ბასილი დიდის წირვა არის და კვირას კიდე ჩვენ იცით, რომ ღამისთევით წირვას ჩავატარებთ ამ ტაძარში. მერთმა დააგროცოთ. ჩვენი აი ეს მარხვის დასასრული გავს ბრძოლის სფერიდან გამარჯვებული რომ გამოვიდეთ. აი სიხარული მოდის, იმიტომ რომ ჩვენ ბოროტ ძალებზე, იმ ნებებზე, იმ ხორციელ ნებებზე, იმ ცოდებზე გავიმარჯვეთ ჩვენი სწორი ცხოვრებით. მარხვის შეწევით და ჩვენ ვხარობთ, იმიტომ რომ ყოველი მართვა არის ბრძოლის სფერი. და განსაკუთრებით ეს დიდი მართვა. განსაკუთრებით გვებრძის ბოროტის სული. განსაკუთრებით არის ბრძოლა ჩვენი სულის დასადუბად. აქედან გამომდინარე, ჩვენ როცა ხედავთ, რომ გავიმარჯვეთ აი ამ ბრძოლაში, ისედაც ჩვენ გამარჯვებულ ბრძოლაში ვიყავით სართო და ისედაც გავიმარჯვეთ. და ნამდვილად ჩვენ სიხარულით უნდა შევხვდეთ ალბომის მწინვალე დღესასწაულს. მერთმა ძალიან მოგცეთ. და ღმერთმა ღვთის საქმო ცხოვრებით გაცხოვროთ თქვენ და სრულიად საქართველო. ჩვენ თანაარს ღმერთს.